კოორდინირებულ კოორდინაცია მიხეილ სააკაშვილის საკითხთან დაკავშირებით. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ყველა ჩვენი ქმედება პირდაპირ პროპორციულია და დამოკიდებული არის ქართული ოცნების და სასამართლოს გადაწყვეტილებებზე. შესაბამისად, ყველა სცენარი გავიარეთ, რა თქმა უნდა. Და მესამე საკითხი გვექნება ასევე ოჯახთან კომუნიკაცია, ჩვენ სამს, და გვექნება სხვა ოპოზიციურ კოლეგებთანაც კომუნიკაცია ამ საკითხებთან დაკავშირებით. ეს არის შინაარსი, რაზეც შევჯერდით და შევთანხმდით. ხვალ რაც შეეხება პირველ საათზე, აუცილებლად ვიქნებით სასამართლოს, საქალაქო სასამართლოში. მოუწოდებს ხვებსაც, რომ მივიდეთ. ფაქტია, რომ ხვალინდელ დღეს არ დასრულდება ეს საკითხი, იმიტომ რომ მოწმეები გამოსაკითხია, როგორც ჩანს, მაგრამ ეს პროცესი დიდხანს არ უნდა გაიწელოს. და მთავარი საკითხი, რატო მალავენ მიხეილ სააკაშვილს? რატო არ მომცეს მე უფლება, რომ შევსულიყავი მასთან? რატო არ მოყავთ სასამართლოში? რატო ამბობენ უარს, რომ საზოგადოებასთან კომუნიკაცია ქონდეს და ხალხმა თავის თვალით დაინახოს მიხეილ სააკაშვილი? იმიტომ, რომ მისი მდგომარეობა არის ძალიან მძიმე და ამ ყველაფრის დამალვა და ეჭვების არსებობა არის მთავარი მიზანი ქართული ოცნების. სხვა ამას საფუძველი და მიზეზი არ აქვს. აი ეს არის შინაარსი. ყველა სცენარი რას ნიშნავს? ეს იგივე სხვა. ყველა სცენარი რას ნიშნავს? რაც ახსენეთ ბატონო გიორგიო. ყველა სცენარი ნიშნავს იმას, როცა ქვეყანაში კანონი არ კანონობს, კონსტიტუცია არ არსებობს, სახელმწიფო მიტაცებულია პრორუსული ძალის მიერ, როცა ხელისუფლებაში არ ყოფი ძალა პატრიოტებს ებრძვის და ლაჩრობას ღირსებად ასახებს, როცა საერთაშორისო ასპარეზზე თავს ჭრის და მათი განცხადებები რუსული პროპაგანდის ნაწილია, ჩვენ გვაქვს ყველაფრის აბსოლუტურად უფლება. რისი და როგორ, ამას თქვენ დაინახოთ. მადლობა.